მშვიდობის ეთერშია ქრონიკა გამოშვებაში ნახავთ. ქვეყნისთვის საჭირო სამი ვერტმფრენი ერთის ფასად. სუპერ პუმა იყიდება. მთავრობის გადაწყვეტილების მთავარი არგუმენტები. პრემიერ-მინისტრის მადლობა თურქეთის პრეზიდენტს და ბოლო რამდენიმე საათში შეცვლილი სურათი. ბორჯომში ქარმა ვითარება გაართულა. ექსპორტი და ტურიზმი, მიმართულებები, რომლებმაც ბოლო 7 თვის განმავლობაში საქართველოს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა განაპირობა. იქცევა თუ არა ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური მეორე ჩერნობილად, ატომური საფრთხე, რომელზეც ცივილიზებული მსოფლიო საუბრობს. დღის მეორე ნახევარში ბორჯომში ვითარება რადიკალურად შეიცვალა. ხეობაში რამდენიმე მხრჩოლავი კერა იყო დარჩენილი, თუმცა ქარმა კერები გაღვივა და ხანძარი მალევე ფერც მოედო. ადგილზე სამუშაოებში ცოცხალ ძალასთან ერთად ჩართულია მძიმე ტექნიკა და ავიაცია. პარალელურად გამოძიება მუშაობს იმის დასადგენად, თუ რა გახდა ხანძრის გამომწვევი მიზეზი. გამოძიება განიხილავს ყველა ვერსიას, მათ შორის მაღალ ტემპერატურას, დაუდევრობას და დივერსიას. რა ხდება ახლა ადგილზე და როგორია ვითარება ბორჯომის ხეობაში? ხათუნა მაისურაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ადგილზე, სადაც რამდენიმე საათის წინ ძლიერი დაკვამლიანება და ღია ცეცხლის კერები იყო, ვითარება ახლა არის ასეთი. თითქმის აღარ შეინიშნება დაკვამლიანება, ძალიან მცირე მხრჩოლავი კერები არის ადგილზე დარჩენილი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახლა სოფელ ქვაბისხევის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, მთის ფერდობზე მხოლოდ მცირე კერები არის დარჩენილი. ფაქტობრივად აქ ცეცხლი არის ლოკალიზებული და, როგორც იცით, ძლიერმა ქარმა გამოიწვია სწორედ ახალი კერების გაჩენა. ვინაიდან პროგნოზირება რთული არის ამინდის და ეს არაერთხელ დადასტურდა ამ დღეების განმავლობაში, შესაბამისი სამსახურები 24 საათიან რეჟიმში მობილიზებულები არიან, რათა დროულად მოხდეს ცეცხლის აალების შემთხვევაში რეაგირება, კერების ლოკალიზება და სწორედ ამის დასტურია ის, რომ დაახლოებით 2 საათი დასჭირდათ მეხანძრე მაშველებს, თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს და ყველა შესაბამისი უწყების წარმომადგენლებს, რომ მომხდარიყო საკმაოდ ძლიერი დაკვამლიანების და ცეცხლის ღია კერების ლოკალიზება და ლიკვიდირება. რაც შეეხება ვერტფრენს, მთელი დღის განმავლობაში იყო სამუშაოებში ჩართული, თუმცა რამდენიმე წუთის წინ დაასრულა მუშაობა, ვინაიდან, როგორც ხედავთ, ეხლა არის, ანუ ხილვადობა არის ნაკლები. როგორ ვითარდებოდა მთელი დღის განმავლობაში მოვლენები ბორჯომის ხეობაში, დეტალები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ სიუჟეტში. ბორჯომის ხეობაში ისევ ძლიერი ქარი და ისევ ხანძრის ახალი კერებია. დღის 3 საათზე, მაშინ როდესაც ცოცხალი ძალა ბოლო მხრჩოლავ ადგილებს აქრობდა, ამინდმა ვითარება რადიკალურად შეცვალა. ცეცხლი გამომშრალ ხეებს და ბუჩქნარს წამებში მოედო. ადგილზე მეხანძრე მაშველები ნიჩბებით და სპეციალური ტექნიკით მალევე მივიდნენ და ქრობის ოპერაცია დაიწყეს. ქვაბისხევის მონაკვეთზე კვლავ გაჩნდა ახალი კერები, ჰქონდა ღია ცეცხლიც. მეხანძრე მაშველების ოპერატიული მუშაობის შედეგად დაახლოებით 2 საათში ეს კერები ლიკვიდირებულია. ამ დროისათვის არც ერთი ღია კერა არ არის ბორჯომის მუნიციპალიტეტში და არც ახალციხის მუნიციპალიტეტში. შეიძლება ითქვას, რომ ხანძარი რეგიონის მასშტაბით ყველგან არის ლოკალიზებული. ჩვენ არა გვაქვს საფრთხე იმის, რომ მასშტაბური ხანძარი მივიღოთ. ხანძრის გაჩენიდან მეათე დღეს ავიაცია ხანძართან ბრძოლის ოპერაციაში ისევ დილიდან ჩაერთო. დღის პირველ ნახევარში ყველა წერდილში ხანძარი ლიკვიდირებული იყო. ადგილობრივები ამბობდნენ, რომ დაკვამლიანებაც აღარ შეინიშნებოდა და 24 საათიან რეჟიმში ჩატარებულმა მასშტაბურმა სამუშაოებმა შედეგი გამოიღეს. იმუშავებს ჩაქრეს, აღარ არის დაკვამლიანება, აღარ არის არაფერი. კაცი იმუშავებს შეეტყოდა, რო არ იმუშავა აქამდე კიდე იქნებოდა კვამლი და რამ. ჩააქვრეს, რა იმარჯვეს, ჩააქვრეს. დღე და ღამე მუშაობდნენ, ახლაცად გარანტის ლისკსაც. ვინ ან რა გახდა ბორჯომის უნიკალური ტყის ნაწილის განადგურების მიზეზი? პრემიერ-მინისტრისგან გავიგეთ, რომ გამოძიება დივერსიის ვერსიაზეც მუშაობს. საგამოძიებო უწყება ძიების აქტიურ ფაზაშია. ძალიან ბევრ ადამიანს გაუშტა განცდა იმისა, რომ შესაძლოა ეს ზოგიერთ ადამიანებს დაუდევრობით იყო გამოწვეული, შეიძლება ზოგადად უფრო ძალიან დიდი სიცხის გამო იყო გამოწვეული. არის ვერსიები, რომ შესაძლოა იყოს რაღაც გარკვეულ დივერსიაც, არაფერი არის გამორიცხული, გამოძიება ყველა მიმართულებით უნდა იმუშაოს. ჩვენ არაფრის გამორიცხვა შეგვიძლია, ვინაიდან ვიცით რა სწორედ ქვეყნის შიგნით მოქმედი დესტრუქციული ძალების ბუნება და მათი ეს დივერსიული, ასე ვთქვათ, მიდრეკილებები, არაფერი არის გამორიცხული. ამიტომ გამოძიება ყველა მიმართულებით უნდა იმუშაოს და ყველა ვერსიაზე უნდა გასცეს ამოწერავი პასუხი. და ვიცით რა ასეც იქნება.
აქვე მინდა მოუწოდო ჩვენს მოქალაქეებს რომ მეტი სიფრთხილით მოვიგიდოთ ზოგადად ასეთ ვითარებაში. პირველი კერა ბორჯომის ხეობაში სოფელ ზორეთთან გაჩნდა. მაშინ ხანძრის ლიკვიდირება მალევე მოხერხდა, თუმცა ქარმა ახალი კერები გააჩინა. ბოლო ინფორმაციით დამწვარია 150 ჰექტარი ტყე. ჯარი, სამაშველო სამსახური და რეინჯერები სპეციალური ტექნიკით ხანძარს ამ წუთებში ცებრძვიან. თავრობამ სუპერ პუმას გაყიდვა და მის ფასად ქვეყნისთვის საჭირო 3 ახალი ვერტმფრენის შეძენა გადაწყვიტა. საუბარი იმის შესახებ, რომ თითქოს წინა ხელისუფლების დროს ყოფილი პრეზიდენტისთვის შეძენილი ძვირადღირებული ვერტმფრენის გამოყენება სამაშველო ოპერაციებში შეიძლება სპეკულაცია ჩიაფასა პრემიერ-მინისტრმა. მოლაპარაკებების სუპერ პუმას მწარმოებელ კომპანიასთან მიმდინარეობს. პროცესში აქტიურად არის ჩართული შინაგან საქმეთა და ფინანსთა სამინისტროები. მარიამ ქართველიშვილი გვეტყვის უფრო მეტ დეტალს მთავრობის ამ გადაწყვეტილების შესახებ. ექსკლუზიური სალონი ძვირადღირებული ავეჯით, მინიბარით, მაღალი ხარისხის ტყავით და ნატურალური ხის მოპირკეთებით, ულტრა თანამედროვე VIP პერსონებისთვის სპეცშეკვეთით დამზადებული სუპერ პუმა იყიდება. 2011 წელს შეძენილი ფრანგული წარმოების პუმას მწარმოებელსვე დაუბრუნებენ, მის ნაცვლად კი თქვენს აღნიშნეთ, რომ ქართულ ავიაპარკს 3 ახალი ვერტმფრენი დაემატება. გადაწყვეტილება მიღებულია მთავრობის მეთაურმა მთავრობის ხდომაზე, თქვა რომ ფუფუნებისთვის შეძენილი სუპერ პუმით წინა ხელისუფლების შემდეგ აღარავის უსარგებლია. სწორედ ამიტომ შეძენიდან 11 წლის შემდეგ რამდენიმე მილიონად შეფასებული ვერტმფრენი იყიდება. მოგესალმებით, რომ სახელმწიფოს ყავს ერთი ზვირადღირებული, ასე ვთქვათ, ფუფუნებისთვის განკუთვნილი ვერტმფრენი, რომელიც შეძენილი იქნა წინა მთავრობის დროს ყოფილი პრეზიდენტისთვის და რამდენიმე 10 მილიონ დოლარის ევრო არის გადახდილი ამ ვერტმფრენში. ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება, რომ ამ ვერტმფრენით არავინ არ ისარგებლა. აქვე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ მიუხედავად იმ სპეკულაციებისა, რომ თითქოს ეს ვერტმფრენი გამოიყენება სამაშველო ოპერაციებში, ეს არის ტყუილი, მეგობრებო. რა თქმა უნდა, ჩვენ გვქონდა ამის დაობას განხილვა და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ახალ ვერტმფრენს გადავცემთ უკან მის გამოშვებ ქარხანას, ანუ გავყიდით და სანაცვლოდ ჩვენ 3 ახალ ვერტმფრენს შევიძინთ. ისეთებს, როგორიც რომლებიც გამოგვადგება ჩვენ სამაშველო ოპერაციებს და სხვადასხვა ოპერაციებისთვისაც. ეს არის კონკრეტული შეთანხმება მწარმოებელ კომპანიასთან, რომ ჩანაცვლდეს სხვა ტიპის არაფუფუნების საგნით, არამედ ისეთი ტიპის საფრენის საშუალებებით, რომელიც გამოყენებული იქნება სამაშველო ოპერაციებში, საგანგებო სიტუაციებში ან სხვადასხვა ისეთი პრაქტიკული მიზნით, რაც ქვეყანას აქვს. დღეს არსებული სავერტფრენო პარკი გარემონტდა ზუსტად შარშან და შარშან წინ იმისთვის, რომ მათ შეძლონ ადეკვატურად ის ამოცანები შეასრულონ, რაც დღეს მათ წინაშე დგას. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ჩვენ კლიმატის ცვლილებასთან ერთად თადარიგს ვიჭერთ. უფრო მასშტაბური თუ მოხდა და მომავალ წლებში ჩვენ უნდა იყოს მზად, ქვეყანა უნდა იყოს მზად. ამაზეა საუბარი და არა იმაზე, რომ დღეს ჩვენ არ გვაქვს საშუალებები. სუპერ პუმა სამაშველო ოპერაციისთვის უსარგებლო ამ შინაარსის არაერთი ოფიციალური დასკვნის მიუხედავად დღეს ოპოზიციაში მაინც საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ ხელისუფლების ძვირადღირებული ვერტმფრენის გადაკეთება წლების განმავლობაში შეეძლო და ახლა მისი გაყიდვა ან გაცვლა დაგვიანებულია. ქართულ ოცნებაში ოპონენტებს შეახსენეს, რისთვის იყიდა სააკაშვილის ხელისუფლება მილიონობით ევროს ღირებულების ვერტმფრენი და რა მიზნით ყიდის დღევანდელი მთავრობა სუპერ პუმას. სპეციფიკების აღჭურვა ამ პუმაზე არ იყო 10 წლის საქმე, შეიძლებოდა რამდენიმე თვეში მოგვარებულიყო მასზე. ვისკის ჩასადების ნაცვლად შესაძლებელი იყო გაგვეკეთებინა სპეციალური აღჭურვილობა, რომელიც შეასრულებდა ამ მისიებს. ქარხნულად თუ შეიძლება გაცვლა 10 წლის თავზე, ისევე შეიძლებოდა 2012 წელს, როცა დაიწუნეს, მაშინვე გაეკეთებინათ ეს ყველაფერი. ჩვენი ხელისუფლების გადაწყვეტილება და თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის მიდგომა სწორედ განსაზღვრავს იმ სხვაობას, ღირებულებით სხვაობას, რომელიც ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის არსებობს. რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ეს სუპერ პუმები შეიძინა მხოლოდ საკუთარი კომფორტისა და პირადი მოხმარებისათვის, ხოლო ქართული ოცნებისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ნებისმიერ საკითხის ირკვლის ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოება და კეთილდღეობა იყოს დაცული. ეს ფუფუნებისთვის იყო განკუთვნილი, რაკამდე რასაკეთებდნენ, რატომ ედგათ და რატომ არ გაყიდეს. ანუ ეს ხო დამატებით მიუთითებს, რომ ჩვენი მთავრობა სულ ადეკვატურად იქცევა. რა თქმა უნდა, ვერტფრენები ჩვენ გვჭირდება. არა ფუფუნების საგნად ქცეული ვერტფრენები, რომელიც რისთვის არის, რისთვის იყო ნაკიდი კაცმა არეცეს, არც ომში და არც შვიდობაში რო არ გამოგადგება ისეთი ვერტფრენები. კაბინის ძალიანად გადაწყვეტილი
საფრენის საშუალების შეიძლება იმაზე ძვირი დაждდომოდა საქართველოს თავრობას უთერე ახალი ვერტფრენის შეძენა. ექსპერტები ამბობენ, რომ თავრობის მეთაურის გადაწყვეტილება სწორი და დროულია, ამბობენ იმასაც, რომ 11 წლის წინ შველუნფრენი სესხით იყო ნაყიდი და ახლა ის გაცლებით ნაკლებ ფასად გაიყიდება, ვიდრე მასში სააკაშვილის ხელისუფლებამ გადაიხადა. საკმაოდ ძვირად არის შველუნფრენები შეძენილი და შეძენილია სესხით. ეს არც ხანძრების ჩასაკრობად გამოიყენება და არც სამაშველო საქმიანობისთვის. ამიტომ რაც მალე გაიყიდება, მეტად მალე შეძლებენ, რომ მოზიდული თანხებით რაიმე სხვა შეიძინოს. რა თქმა უნდა, ალბათ ისე ვერ გავყიდით, როგორც იქნა შეძენილი. თან რო გავიდა, მას რესურსი აკლდება, აკლდება ღირებულებას, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის ფუფუნების შველუნფრენი ქვეყნის პირველი პირებისთვის და პირველი პირის გადასაწყვეტია, გაყიდის თუ დაიტოვებს და მე ვთვლი, რომ სწორი გადაწყვეტილებაა. ჯერჯერობით უცნობია, რა ფასად გაიყიდება ან კონკრეტულად რა დევს ხელშეკრულების პირობები, თუმცა დღეს გავიგეთ ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებით მილიონობით ევროს ღირებულების სუპერ პუმა იყიდება. მადლობა მარიამ ქართველიშვილს. მეხანძრე მაშველები, ჯარი, პოლიცია და ავიაცია ბოლო რამდენიმე დღეა შესაბამისი სამსახურები მთელი ქვეყნის მასშტაბით სტიქიას ებრძვიან. ხანძრის რამდენიმე კერა გაჩნდა დედაქალაქშიც, მათი უმრავლესობა უკვე ლიკვიდირებულია. პრემიერ-მინისტრი მადლობას უხდის ყველას, ვინც ცეცხლის ქრობის პროცესში მონაწილეობს. ირაკლი ღარიბაშვილმა გაწეული დახმარებისთვის განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა თურქეთის პრეზიდენტს. მანჩი გაბელია გვერდდება პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. მთავრობის ხდომა დაიწყო დღეს მთავრობის მეთაურმა მადლობით ყველა იმ პირის მიმართ, რომელიც ქვეყნის მასშტაბით სტიქიას ებრძვის. ჯარი, პოლიცია და რაც მთავრია მეხანძრე მაშველები დღისა და ღამის განმავლობაში უკვე კვირაზე მეტია, რაც ცდილობენ ხანძრის სხვადასხვა კერის ლიკვიდირებას არამხოლოდ რეგიონებში, არამედ დედაქალაქშიც. პირადად გადაუხადა ირაკლი ღარიბაშვილმა მადლობა თურქეთის რესპუბლიკის პრეზიდენტს, რომელმაც პირველი დიპლომატების კომუნიკაციის შედეგად უმოკლეს ვადაში მოაწოდა საქართველოს სპეციალიზირებული თვითმფრინავი და მან მნიშვნელოვანი როლი შეიტანა ცეცხლის ჩაქრობის პროცესში. ასეთი მეგობარმა სახელმწიფომ საქართველოს სამი სპეციალური თვითმფრინავი გამოუგზავნა. ჩვენ ყველანი ვართ ძალიან შეწუხებულები, ბოლო 10 დღე არის ვებძვით აქტიურად ხანძარს. პრაქტიკულად ყველა რეგიონში იყო ხანძარი, აქ მინდა აღნიშნო, რა თქმა უნდა, ძალიან საეჭვოს კი არის, რომ ერთდროულად ჩდებოდა ხანძარი რამდენიმე რაიონში, რამდენიმე რეგიონში, მაგრამ მინდა აღნიშნო, რომ ბატონი გომილაურის უცხებამ ძალიან ეფექტიანად მართა ეს კრიზისი. ასე მოიხსენებათ, რომ ჩემი გადაწყვეტილებით ჩართული იყო თავისის ძალები. მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ ჯარს, ჩვენს პოლიციას, ჩვენს საამაყო სამაშველო სამსახურს, სატყეო სააგენტოს, ინფრასტრუქტურას, ყველას მინდა მადლობა გადაუხადო, ვინც ამ ძალიან მძიმე გამოწვევების პროცესში იყო ჩართული. რა თქმა უნდა, ჩვენ მოქალაქეებმა იციან კარგად, რომ ხანძარი თავიდან გავრცელდა ბორჯომში, შემდეგ უკვე გადაედო სხვადასხვა სოფლებში, რაიონებში, მაგრამ თითქმის ყველგან პრაქტიკულად ვარის ლოკალიზებული, ლიკვიდირებული არის ხანძარი და მე მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენი ქვეყნის მეგობარ სახელმწიფოს თურქეთის რესპუბლიკას მადლობა გადაუხადო და პირადად ბატონ ერდოღანს, პრეზიდენტ ერდოღანს. მე მინდა გითხრათ, რომ როგორც კი მას გადასცეს ჩვენი თხოვნა, საგუბერნატოროს მინისტრია საუბარ თავის კოლეგას და გადასცა ჩემი თხოვნა დახმარების თაობაზე, მან იმავე წამს დავალება გასცადა სულ რაღაც ერთ საათში ჰაერში ყოფილი გამოგზავნილი სამი თვითმფრინავი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ძალიან ვაფასებთ და ამ დახმარებას არ დავივიწყებთ ქართველებს. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო მათ მფრინავებს განსაკუთრებით, მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს, კიდევ ვამეორებ, ჩვენს სამაყო მაშველებს, პოლიციელებს, ჯარს და ყველას. სხვადასხვა უწყებებთან ერთად სწორედ თურქეთის თვითმფრინავმა შეასრულა გარდამტეხი როლი შავნაბადას ტყეში გაჩენილი ცეცხლის ლოკალიზებაში. ამ დროისთვის ყველა მნიშვნელოვანი რისკი დედაქალაქის მასშტაბით არის შემცირებული. სპეციალისტები კი მოქალაქეებს განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაშიც რისკი იქნება მაღალი. შესაბამისად ყველა უნდა გაუფრთხილდეს იმ ბუნებრივ მოცემულობას, რასაც დედაქალაქის მასშტაბით ტყე ხქვია.
Samgori avchala digomi chughureti da ponichala khanzarma dedakalakis ramdenime ubans ertdrowlad bolo 24 saatshi sheutia. Mat choris qualaze mashtaburi da sarisko shavnebadis dghe iqo. 32 saatze metia mekhanzre mashvelebi mzime teknikastan ertad kerebis lokalizebas tsdiloben. Akhla ukve mtsire monakvetebis likvidireba mimdinareobs. Tsetsxma romelits amtis gadaghma gachenda tbilisi rustavis satransporto gzamdets chamoaghtsia. Estbilisi gachanili rigit mekhute khanzari adghis masivshi mushaobis paralelurad mekhanzre mashvelebs tsetsxlis chakroba miqolebit utsavt kommertsiul obyektebsa da satsxovrebel sakhlebshits. Verapers getqvit me otakhshi viqavi tsetsxlis khva mkhares gachda ambobeng gaqvaniloba alda. Takhshi viqav ragats katsani momesmas katsani. Oda shevedi uke alebadis iqo. Tselavri alebadis iqo khanzari. Memgoni elektro gaqvaniloba da. Zveli gaqvaniloba da. Სატყეო სააგენტოში ამბობენ, რომ ხანძრების გაჩენის განსაკუთრებით მაღალი რისკი სექტემბრის ბოლომდე იქნება. მიზეზი უნალექობა არის, გამოცდა და ნიადაგი მთელი ქვეყნის მასშტაბით გამომშრალია. მოქალაქეებს ახლა განსაკუთრებული ყურადღება მართებთ. როდესაც ტენდით დაბლა არის დაწეული, განსაკუთრებით საშიში არის ტყის ხანძრების თვის ეს პერიოდი. ამისთვის მნიშვნელოვანია დავიცვათ უმარტივესი ხანძარსაწინააღმდეგო წესები, როდესაც ადამიანი ტყეში გადის, არ დავანთოთ ცეცხლი წიწოვან კორომში, ხეების ვარჯის ქვემოთ, გავწმინდოთ ნარჩენებისაგან, ბალახისაგან, რომ არ გამოვიწიოთ ეს ხანძრის შემთხვევები. კლიმატის ცვლილებებიდან გამომდინარე ანომალიურად ცხელი სეზონები მსოფლიოსთვის და მათ შორის საქართველოსთვის სამომავლოდაც მზარდი გამოწვევა იქნება. ამის შესახებ კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების წარმომადგენლები საუბრობენ. სპეციალისტები ინიციატივით მიმართავენ პრემიერ-მინისტრს შეიქმნას მულტიუწყებრივი სამუშაო ჯგუფი, რომელიც გაწეული სამუშაო შეფასებასა და სამომავლო სტრატეგიის შემუშავებას უზრუნველყოფს. მთელი საქართველოში არის მართლა კრიტიკული მდგომარეობა, გამომშრალია ნიადაგი, ცოცხალი და მკვდარი ბიომასა და გამზადებულია კოცონისთვის, კრიტიკული იქნება ეს სექტემბრის ალბათ პირველი ნახევარიც. რეაგირება ხდება ის, რაც შეიძლება გააკეთო რამდენიმე წუთში, ერთ საათში, რამდენიმე საათში, მაგრამ ხანძრის ჩაქრობის შემდეგ უნდა შევინარჩუნოთ ინტერესი და დავიწყოთ მზადება ახალი ხანძრებისთვის. ჩვენ გვქონდა ხანძრები, მივიღეთ გამოცდილება, ამ გამოცდილებას და ალბათ გარკვეულწილად გავაუმჯობესებთ სისტემა, მაგრამ ესეთი ტიპის შეფასება არ გაკეთებულა მათ შორის არც 2017 წელს. რაზარალი მიადგა დედაქალაქის ეკოლოგიას ბოლო ორი დღის განმავლობაში სტიქიური პროცესების შედეგად, ჯერ უცნობია. საკითხის შესწავლა ყველა კერის ლიკვიდაციის შემდეგ დაიწყება. რამდენიმე კვირიანი გვალვის მიუხედავად სინოპტიკოსები ნალექს მომდევნო კვირაშიც არელიან. ის ხანძრები იყო ევროპაში. ხანძრისგან 660000 მეტი ჰექტარი მიწის ფართობი განადგურდა. ეს მონაცემი 2017 წლის რეკორდულ ნიშნულს 56%-ით აღემატება. დღის ხანძრებს ებრძოდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც მერილენდის უნივერსიტეტის კვლევის თანახმად. კლიმატის ცვლილების ფონზე სეზონურმა დღის ხანძრებმა წელს 2001 წელთან შედარებით 3 მილიონით მეტი ჰექტარი მიწის ფართობი გადაწვა. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შეტანილ ცვლილებებზე ვენეციის კომისიის მოსაზრებას მართველი გუნდი არ ეთანხმება. კომისია მიიჩნევს, რომ მოსმენებთან დაკავშირებული კანონპროექტის მიღება ნაჩქარევად მოხდა და საჭიროა დამატებითი დამუშავება. ქართულ ოცნებაში კი განმარტავენ, რომ პროექტის საბოლოო მიღებამდე მხარეებს შენიშვნების წარსადგენად 2 კვირა ჰქონდათ. მათივე თქმით, პროექტზე სამართლებრივი შენიშვნები ვენეციის კომისიას არ აქვს, შესაბამისად ვეტო, რომელიც პრეზიდენტმა გამოიყენა, სამართლებრივ საფუძვლებს მოკლებულია. მართველი გუნდი ახლა პოლიტიკური ვეტოს დასაძლევად ემზადება. მეგი ნარსავიძის სიუჟეტი. ნაჩქარევად მიღებულს უწოდებს ვენეციის კომისია კანონპროექტს, რომელზე მსჯელობაც თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა. საუბარია ცვლილებებზე, რითაც ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების ვადები ხანგრძლივდება. ქართულ ოცნებაში ვენეციის კომისიის შეფასებას არ ეთანხმებიან და ამბობენ, რომ პროცესი სტანდარტულ ვადებში ინკლუზიურად წარიმართა. ვენეციის კომისიის დასკვნა სამართლებრივ შეფასებას ფაქტიურად არ შეიცავს ჩვენს მიერ მიღებული კანონისა და კრიტიკა ეხება მხოლოდ კანონის მიღების მიზანშეწონილობას, ანუ პოლიტიკურ მხარეს საკითხისას, არადა ჩვენ ვენეციის კომისიიდან ველოდებით ხოლმე სამართლებრივ შეფასებებს და სამართლებრივ წიაღსვლებს. 2 თვეზე მეტი მიმდინარეობდა კანონპროექტის განხილვა, თქვენ იცით, ყველა შესაბამის კომიტეტში.
სამართლებრივი არგუმენტების არარსებობაზე საუბრისას ქართულოცნებაში პრეზიდენტის პოლიტიკურ ვეტოს იხსენებენ. ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება სამართლებრივად დასაბუთებული არ არის და საშემოდგომო სესიაზე ვეტოს დაძლევას გეგმავენ. საგნობრივი კრიტიკა არც ვენეციის კომისიის მიერ არ არის წარმოდგენილი არც პრეზიდენტის მხრიდან, მიუხედავად იმისა, რომ ის ვალდებული იყო, როდესაც ვეტოზე გადაწყვეტილება მიიღო, რომ მოტივირებული შენიშვნები წარმოედგინა, არავითარი მოტივირებული შენიშვნა წარმოდგენილი არ არის. საგნობრივი არგუმენტაცია ამ კანონპროექტის საწინააღმდეგოდ წარმოდგენილი არ არის. აქედან გამომდინარე, მე პირადად მგონია, რომ ეს ვეტო იქნება დაძლეული. ოპოზიციას სამართლებრივი არგუმენტები არ სჭირდება იმისთვის, რომ ქართული ოცნება ანტიდასავლურ ქმედებებში დაადანაშაულოს. ხელისუფლების ოპონენტები ვენეციის კომისიის დასკვნას სრულად იზიარებენ და ხაზს უსვამენ პრეზიდენტის ვეტოსაც. ოპოზიციას, სამოქალაქო სექტორს და ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციას ჰქონდა ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება. არაერთხელ მიუთითეთ მართლ უმრავლესობას, რომ ეს კანონპროექტი არ ითვალისწინებს საქართველოს დემოკრატიის განმტკიცებას. ქართული ოცნება არაპირებს 12 პუნქტის და რეკომენდაციის შესრულებას. ვენეციის კომისიაზე უფრო დიდი ავტორიტეტული ორგანიზაცია ევროპაში და მსოფლიოში არ არსებობს. ის აძლევს უარყოფით შეფასებას მიმდინარე პროცესს, რომ არ მიდიოდა გამჭვირვალედ. ჯამში 4 დღის განმავლობაში მოხდა კანონპროექტის მიღება და ასევე არ შეესაბამება ევროპულ დემოკრატიულ სტანდარტებს. სალომე ზურაბიშვილის ვეტო რომ პოლიტიკური იყო, დღეს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმაც დაადასტურა. გადაწყვეტილების მიზეზად კი კანონპროექტზე მუშაობის პროცესის არასაკმარისი ინკლუზიურობა დაასახელა. როდესაც პრეზიდენტმა გამოიყენა თავისი კონსტიტუციური უფლება და აღნიშნულ კანონს დაადო ვეტო, მან ეს დაასაბუთა, რომ პოლიტიკური მოტივებით იყო პრიორიტეტში დადებული ეს ვეტო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, პოლიტიკური ვეტო, რომ ესეთი სურვილი ჰქონდა და უბრალოდ ვეტო დავადეთ. ეს ამაში გულისხმობდა ზუსტად ის, რაც ვენეციის კომისიამაც განსაზღვრა, რომ კანონის მიღების დროს არ იყო საკმარისი განხილვა, არ იყო საკმარისი ინკლუზიურობა. კანონპროექტით იცვლება, მათ შორის ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების შესახებ, ინფორმაციის შესაბამისი პირისთვის შეტყობინების წესი. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებები პარლამენტმა 7 ივნისს მიიღო. ვენეციის კომისიის მიერ ნაჩქარევად შეფასებული მსჯელობის პროცესი კი რამდენიმე თვით ადრე დაიწყო. გერმანიის კანცლერი ევროკავშირის გაფართოებას, მათ შორის უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოს სამომავლო გაწევრიანებას მტკიცედ უჭერს მხარს. ოლაფ შოლცის განცხადებით, საქართველო, უკრაინა, მოლდოვა და ბალკანეთის ქვეყნები საბოლოოდ უნდა შეუერთნენ ევროკავშირს. მისი თქმით, ევროკავშირის გაფართოება ევროპის სტაბილურობისა და საერთო ღირებულებების დასაცავად აუცილებელია. გერმანიის კანცლერმა თქვა ისიც, რომ ევროპული გაერთიანება სამხედრო კუთხით გაძლიერებასაც საჭიროებს. ივნისში ევროსაბჭომ განაცხადა და ჩვენ ყველამ ერთად ვთქვით, დიახ, უკრაინა, მოლდოვა და დროთა განმავლობაში საქართველოც, ისევე როგორც დასავლეთ ბალკანეთის 6 სახელმწიფო, მიეკუთვნება თავისუფალ და დემოკრატიულ ევროპას. მათი გაწევრიანება ევროკავშირში ჩვენს ინტერესებში შედის. ის ფაქტი, რომ ევროკავშირი განაგრძობს გაფართოებას აღმოსავლეთის მიმართულებით, თითოეული ჩვენგანისთვის მომგებიანია. თუმცა გაფართოების შედეგად ევროკავშირი, სადაც 30-დან 36-მდე წევრი სახელმწიფო იქნება, საჭიროებს გადაწყვეტილებების მიღების პროცესის რეფორმას და ხმათა უმრავლესობის პრინციპზე გადასვლას. ექსპორტი და ტურიზმი. ბოლო 7 თვის განმავლობაში საქართველოს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა სწორედ ამ მიმართულებებმა განაპირობა. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიამ საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი უცვლელად BB დონეზე შეაფასა სტაბილური პერსპექტივით. ნინი ჩუბინიძის სიუჟეტი. უმუშევრობის შემცირებული დონე, ექსპორტისა და ტურიზმის გაზრდილი მაჩვენებელი. ეკონომიკის დადებითი ტენდენციების შესახებ პრემიერმა დღეს მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით, რეგიონში შექმნილი მძიმე პოლიტიკურ-ეკონომიკური მდგომარეობის მიუხედავად, ქვეყანამ შეძლო და 7 თვის განმავლობაში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა აჩვენა. ბოლო პერიოდში აქტიურად გრძელდება პოზიტიური ტენდენციები ეკონომიკაში, ეკონომიკური აქტივობის კუთხით, რაც ასევე რა თქმა უნდა დღევანდელ აისახება დასაქმებასა და სამუშაო ადგილების შექმნაზე. რეგიონში და მსოფლიოში არსებული ძალიან დიდი უპრეცედენტო გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამოწვევების მიუხედავად იზრდება ჩვენს ქვეყანაში სავალუტო შემოდინებები. ივლისში მოგესალმებით, რომ 40% არის გაზრდილი ექსპორტი, 40%-ით და რეკორდული მოცულობა 542 მილიონ დოლარი შეადგინა ექსპორტმა.
4% შემცირებული უმუშევრობის დონე და 56000-ით გაზრდილი დასაქმებულთა რაოდენობა. მონაცემებს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. გასულ თვეში ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავალმა პირველად პანდემიის შემდეგ 2019 წლის მონაცემებს გადააჭარბა. მთავრობის ეკონომიკურ გუნდში მიიჩნევა, რომ დადებითი ტენდენცია შენარჩუნდება და შესაბამისად ის დასაქმების მაჩვენებელზე და ეროვნული ვალუტის სტაბილურობაზეა ისახება. იმდინარე წელს რა უნდა ყოფილიყო პრიორიტეტი, ეს უნდა ყოფილიყო ეკონომიკური ზრდა. რა თქმა უნდა, ეკონომიკური ზრდა დაბალანსებული, იმისთვის რომ ჩვენ ეს ეკონომიკური ზრდა შევინარჩუნოთ შემდგომ პერიოდშიც, ერთადერთი მიზეზის გამო რომ ჩვენ გქონდეს მეტი დასაქმება და საქართველოში შევქმნათ მეტი კეთილდღეობა. ეკონომიკის გაჯანსაღება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლის გარდა ექსპორტის რეკორდულმა მოცულობამაც განაპირობა. ღვინო, სპირტიანი სასმელები, წყალი, თხილი – ეს ის პროდუქტებია, რომელთა წვლილი სოფლის მეურნეობის მიმართულებით ექსპორტის ზრდაში უმნიშვნელოვანესია. ზრდა გვაქვს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის ექსპორტში, 7 თვის მაჩვენებლები წინა წელთან შედარებით. რა თქმა უნდა, წვლილს რაც შეეხება, პირველ რიგში ეს არის ღვინო და სხვა სპირტიანი სასმელები და მისი ექსპორტიდან მიღებული შემოსავალი. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ტურიზმის აღდგენა და გაზრდილი ექსპორტი ეროვნული ვალუტის გამყარებას და სამუშაო ადგილების შექმნას განაპირობებს. ამის გათვალისწინებით კი წლის ბოლოს ქვეყანაში ორნიშნა ეკონომიკური მაჩვენებლის შენარჩუნებას პროგნოზირებენ. საქართველოს თვითონ სწორი პოზიციონირების გახლავთ, როგორც რეგიონში, ასევე მსოფლიო ასპარეზზე, რომ ის არ ცდილობს ჩაერთოს ისეთ გეოპოლიტიკურ ასპარესში, რომელიც დააზიანებდა ქვეყნის პერსპექტივას. შედეგი სწორი ეკონომიკური პოლიტიკის, სწორი გათვლების და ასე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბიზნესის სტიმულირების. ამის შედეგია შემცირებული უმუშევრობა, გამყარებული ლარი. თავრობის მეთაურმა მინისტრთა კაბინეტის წევრებთან შეხვედრაზე დღეს საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Standards and Poor's-ის შეფასებაზეც ისაუბრა. პრემიერ-მინისტრის განმარტებით კომპანიამ საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი უცვლელად BB დონეზე შეაფასა. ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას კი 5-8%-ამდე პროგნოზირებენ. ხელისუფლება ერთიანი ევროგადახდის სივრცეში გაერთიანებას გეგმავს, რაც გულისხმობს, რომ ევროკავშირთან გადარიცხვებისთვის საკორესპონდენტო ბანკის ან შუამავლის გამოყენება საჭირო აღარ იქნება. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ამ მიმართულებით აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. პარლამენტს დასამტკიცებლად 3 კანონპროექტი გადაეგზავნა და შესაბამისი ცვლილებები კანონმდებლობაში შევა. გვემზადებით, რომ შეუერთდეთ ერთიანი ევროს ევროგადახდის სივრცეს. ასეთი სახელწოდების არის ორგანიზაცია SEPA, ანუ Single Euro Payment Area. ეს არის ევროკავშირის და ევროზონის ქვეყნების საგადასახადო მომსახურების და პროვაიდერების ჰარმონიზების ჩარჩო, რომლის წევრი არის ევროკავშირის 27 ქვეყანა, ასევე დიდი ბრიტანეთი, შვეიცარია, ნორვეგია, ირლანდია, ისლანდია, უკასრავა და ლიხტენშტაინი. ამ მიზნით ჩვენ აქტიურად მუშაობთ ეროვნული ბანკი არის ჩართული, ეკონომიკის სამინისტროს სხვა კონტროლის უწყებები და საქართველოს პარლამენტმა, რომელსაც დასმისებად გადაეგზავნება დღევანდელ მთავრობის ნომას წარმოდგენილი 3 კანონპროექტი, უნდა ასე ვთქვათ დაამტკიცოს და შესაბამისი ცვლილება უნდა ასახოს კანონმდებლობაში. რაც ასევე ძალიან პოზიტიური იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის. ეს არის ერთიანი საგადახდო სისტემა ევროზონის. ქართულ ბანკებს არ დაჭირდებათ საკორესპონდენტო ანგარიშების ქონა პარტნიორ ბანკებში, დაჩქარდება ეს იქნება მკაფიოდ დროში ძალიან სწრაფი პირველ რიგში და ჩვენ ვიქნებთ ერთიანი სისტემის ნაწილი და ისე როგორც აუშვეთ შიდა გადარიცხვებია დღეს ქართულ საკანონმდებლო სივრცეში მასტი მარტივი და დარეგულირებული ასევე იქნება ევროზონაში. ანუ ფაქტობრივად ქართული საფინანსო ინსტიტუტები ხდებიან ევროზონის ნაწილი, ევროპის საგადახდო ნაწილი და პირიქით ქართული ბანკების გამოყენება შეიძლება იყოს რეგიონული ბანკების მიერ და ზუსტად ეს არის ჩვენი მიზანიც, რომ ჩვენ არამხოლოდ შიდა ბაზარზე ვიფიქროთ, არამედ საქართველო იყოს საფინანსო მომსახურების ჰაბი. ბუნებრივ აირზე ფასის მკვეთრი მატების გამო ევროპა ცივი ზამთრისთვის ემზადება. ფასების ზრდა რუსეთის მიერ ევროპისთვის გაზის მიწოდების შეზღუდვას უკავშირდება. ბელგიის ენერგეტიკის მინისტრი წევს სახელმწიფოებს გაზის საფასურის დაუყოვნებლივ გაყინვისკენ მოუწოდებს. გერმანია ენერგიის დაზოგვით ბუნებრივ აირს იმარაგებს, უნგრეთი კი რუსეთთან მოლაპარაკებებზე მიდის. მარიამ გიგანის სიუჟეტი. უმოქმედობის შემთხვევაში ევროპას მომდევნო წლების განმავლობაში მძიმე ზამთარიელის ამ გაფრთხილებას ბელგიის ენერგეტიკის მინისტრი ავრცელებს. თინ ვან დერ სტრატენი გამოსავალს ევროკავშირის მასშტაბით ბუნებრივი აირის ფასის დაუყოვნებლივ გაყინვასა და ელექტროენერგიის ფასიდან გამოყოფაში ხედავს.
დაუყოვნებლივ საჭიროა ევროპულ ფასებზე ლიმიტის დაწესება ევროკავშირის დონეზე. ამით თითო ოჯახის გადასახადი წელიწადში 770 ევროთი შემცირდება. გარდა ამისა, ბუნებრივი აირისა და ელექტროენერგიის ფასების ერთმანეთთან დაკავშირება ხელოვნურია და რეფორმას საჭიროებს გადაწყვეტილებების მიღების დროა. ბუნებრივი აირის საფასურის ზრდასთან ერთად ევროპის სახელმწიფოებში თითო ოჯახზე ყოველთვიური კომუნალური გადასახადების მკვეთრად გაიზარდა. მიზეზი რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის შემდეგ მოსკოვისთვის დაწესებული სანქციები და თავად რუსეთის მიერ ევროპისთვის გაზის მიწოდების შეზღუდვა. გაზპრომის მიერ გაკეთებული მორიგი განცხადების შემდეგ, რომ რუსული კომპანია 31 აგვისტოდან 2 სექტემბრამდე ჩრდილოეთ ნაკადი ერთით გაზის მიწოდებას სრულად წყვეტს, ევროპაში გაზის ფასმა 1000 კუბურმეტრზე 3500 დოლარს გადააჭარბა. გაზპრომმა გაავრცელა გაფრთხილება, რომ ზამთარში ეს ნიშნული შესაძლოა 4000 დოლარამდე გაიზარდოს. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა მოსახლეობა მოახლოებული რთული თვეების შესახებ უკვე გააფრთხილა და ამაში ვლადიმერ პუტინი დაადანაშაულა. უნგრეთი კი ცივი ზამთრის თავიდან აცილების მიზნით მოსკოვთან მოლაპარაკებების მომხრეა. მოგწონს ეს თუ არა, ჩვენ ვაგრძელებთ რუსეთთან მოლაპარაკებას უნგრეთისთვის გაზის მიწოდების გაზრდაზე. არსებობს შემოთავაზება ამ მიმართულებით, რომელსაც დაუხვეწავთ გაზპრომთან უახლოეს დღეებში. შემდეგ კი მოვაწერთ ხელს შეთანხმებას, რომლითაც სექტემბრიდან შესაძლებელი იქნება რუსეთიდან გაზის მიწოდების ყოველდღიურ დონეზე გაზრდა. 2020 წლის მონაცემებით რუსული გაზის უმსხვილესი იმპორტიორი გერმანია ზამთრისთვის ბუნებრივი აირის რეზერვუარების შევსებას ენერგიის დაზოგვით ცდილობს. გერმანიის მარეგულირებლის პოზიცია უცვლელია. ჩვენ ველით მეტ რუსულ გაზს. მოგეხსენებათ, რუსეთის პრეზიდენტმა 31 აგვისტოდან კვლავ ტექნიკური სამუშაოები დაანონსა. რა შედეგს გამოიღებს ეს ვნახავთ. ახლა იმის თქმა შემიძლია, რომ თუკი შემდეგ რუსული გაზის სულ მცირე 20%-ის დინებას მივიღებთ, ეს გერმანიის ბუნებრივი აირის მარაგს დაეხმარება. გამოცემა ბილდთან მიცემულ ინტერვიუში გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ რეალურად რუსული გაზი არასდროს ყოფილა იაფი, რადგან მის სანაცვლოდ იხდიდნენ უსაფრთხოებას, დამოუკიდებლობას, უკრაინელები კი ათასობით ადამიანის სიცოცხლეს. ბერბოკის თქმით, რუსეთი გასადენებს ჰიბრიდული ომის იარაღად იყენებს. გერმანია, ისევე როგორც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ მოსკოვისგან ენერგო დამოუკიდებლობის ეტაპობრივად მიღწევაზე შეთანხმდნენ. რუსული არმია დონბასზე სრული კონტროლის დამყარების მიზნით ინტენსიურ ბრძოლებს აწარმოებს. უკრაინულ მედიაში კი ვრცელდება ინფორმაცია, რომ ხერსონში უკრაინელმა სამხედროებმა მოწინააღმდეგის თავდაცვის პირველი ზოლი უკვე გაარღვეს. ამის პარალელურად მსოფლიო ყურადღების ცენტრშია ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური, სადაც ვითარებას აგანგაშოა. რადიაციის გაჟონვის საფრთხე ამ დრომდე არსებობს. ვითარებას ისიც ართულებს, რომ სადგურთან მისასვლელი გზები საოკუპაციო ძალების მიერ არის ბლოკირებული. უკრაინის პრეზიდენტი ამბობს, რომ რუსეთი ერთადერთი ტერორისტია მსოფლიოში, რომელმაც მოახერხა ატომური ელექტროსადგურის ბრძოლის ველად გადაქცევა. ვოლოდიმირ ზელენსკი არანორმალურად მიიჩნევს, რომ ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე რადიაციული შანტაჟისთვის ჯერ კიდევ არ დაწესებულა დამბლოკავი სანქციები. იქცევა თუ არა ევროპის ყველაზე დიდი ატომური ელექტროსადგური 21 საუკუნის ჩერნობილად? ლევან ფოჩხუა მოგვიყვება. ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს თავის ისტორიაში ახლა ყველაზე მძიმე პერიოდი უდგას. უკრაინულ პრესაში ვრცელდება ცნობა, რომ ატომური ელექტროსადგური ამ დილის მონაცემებით რადიაციული და ხანძარ საწინააღმდეგო უსაფრთხოების ნორმების დარღვევით მუშაობდა. ატომური საფრთხე, რომელზეც ცივილიზებული მსოფლიო უკრაინაში რუსეთის შეჭრის დღიდან საუბრობდა, სულ უფრო რეალური ხდება. თუკი მოსკოვი ბირთვული იარაღის წითელი ღილაკის ამოქმედებას არ განიხილავს, საფრთხე შესაძლოა ატომური რეაქტორიდან წამოვიდეს. ამაზე ექსპერტები სულ უფრო აქტიურად საუბრობენ. ატომური სადგური ბოლო მონაცემებით ელექტროენერგიას არ გამოიმუშავებს, თუმცა მის უსაფრთხო გაჩერებასაც თავისი წესები აქვს. ექსპერტები ახლა იმას შიშობენ, რომ გაჩერებული რეაქტორები არ გადახურდეს და ბირთვული პროცესები უმართავი არ გახდეს. ენერგოსისტემიდან სადგურის სრულად გათიშვა ნიშნავს, რომ რეაქტორები უნდა დაიხშოს. როდესაც სადგური ვერ გასცემს ენერგიას, მან უნდა შეწყვიტოს მისი გამომუშავება. მაგრამ რადიაციული პროცესების შედეგად წარმოქმნილ სითბურ ენერგიის გაგრილება სჭირდება, რომ სიმხურვალემ რეაქტორის აქტიური ზონა არ დაადნოს. წყლის ცირკულაციას სარეზერვო გენერატორები უზრუნველყოფს. შეგახსენებთ, რომ ატომური კატასტროფა ფუკუშიმაშიც ასე დაიწყო. დიზელ გენერატორები იქ ცუნამმა წალეკა. უკრაინაში
უკრაინაში კი შესაძლოა საომარი მოქმედებების შედეგად დაზიანდეს. 1986 წელს ეს უკვე მოხდა ჩერნობილში. მართალია, მაშინ მიზეზი სხვა იყო, მაგრამ ყველაზე მძლავრმა ტექნოგენურმა კატასტროფამ კვალი გარემოს დიდი ხნით დაატყო. თითქმის არ დარჩა პლანეტაზე ადგილი, სადაც მაშინდელი გაფრქვევის შედეგად რადიაციულმა ნაწილაკებმა არ მიაღწია. თუ იგივე განმეორდა ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის შემთხვევაში, ექსპერტები ჩერნობილზე დიდი მასშტაბის კატასტროფას პროგნოზირებენ. სპეციალისტები ადგენენ რუკებს და სწავლობენ ჰაერის მასის გავრცელების ტრაექტორიას. თუ რეაქტორი აფეთქდა, სად გადაადგილდება რადიაციული ღრუბელი, პროგნოზები შოკისმომგვრელია. უმოქმედობის ყოველი წუთი ევრაზიის კონტინენტის წინააღმდეგაა მიმართული. ბრიტანეთის დაზვერვის მიერ სამი დღის წინ სატელიტური კავშირით გადაღებულ ამ ფოტოებზე ხედავთ, რომ მოკუპანტების ჯავშან მანქანების კოლონას ფაქტობრივად ბლოკირებული აქვს რეაქტორისკენ მისასვლელები. ფოტოზე სამი ლურჯი გუმბათი სწორედ ის ადგილებია, სადაც ატომური ენერგია ფორმირდება. ატომურ ელექტროსადგურზე რუსი სამხედროების ყოფნა მის ფუნქციონირებას სერიოზულ რისკს უქმნის. არადა ისინი უკვე მარტის შემდეგ იმყოფებიან. სადგურის სიახლოვეს აფეთქებები უკვე ყოველდღიურობად იქცა. ბირთული უსაფრთხოება 10 წლეულების მანძილზე უკრაინისთვის უმთავრესი პრიორიტეტი იყო, განსაკუთრებით ჩვენი ტრაგიკული წარსულის გათვალისწინებით. რუსმა ოკუპანტებმა ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური სამხედრო ბაზად აქციეს, რამაც საფრთხე შეუქმნა მთელ კონტინენტს. რუსმა სამხედროებმა ქარხნის ტერიტორია უნდა დატოვონ, მათი ქარაფერი ესაქმებათ. ამდრომდე სადგურთან მიახლოება საერთაშორისო ექსპერტები ვერ ახერხებდნენ, თუმცა ვრცელდება ცნობა, რომ სპეციალისტების საერთაშორისო მისია ზაპოროჟიეში უკვე გაემგზავრა. ეს დღე დადგა. საერთაშორისო ატომური სააგენტოს მხარდაჭერისა და დახმარების მისია ზაპოროჟიესკენ მიემართება. ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ უკრაინასა და ევროპაში ყველაზე დიდი ბირთული ობიექტის უსაფრთხოება. ვამაყობრომ ხელმძღვანელობ ამ მისიას, რომელიც ზაპოროჟიეს ბირთულ სადგურზე ამ კვირაში მოგვიანებით შედგება. ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური ევროპაში ყველაზე მასშტაბურია. 6-დან მისი პირველი 4 რეაქტორი ექსპლუატაციაში 1984-87 წლებში შევიდა. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ გამოშვებას. არასტანდარტული ვაშლის რეალიზაციის ხელშეწყობის მიზნით სახელმწიფო სუბსიდირების პროგრამას განახორციელებს სოფლის განვითარების სააგენტო. 1 კილოგრამ არასტანდარტულ ვაშლზე 10 თეთრის ოდენობის სუბსიდიას გასცემს. სახელმწიფო სუბსიდიას მიიღებენ ხილის გადამამუშავებელის კომპანიები, რომლებიც 15 დეკემბრამდე მეხილეობის სფეროში დასაქმებული ფიზიკური პირებისგან 1 კილოგრამ არასტანდარტულ ვაშლს არანაკლებ 24 თეთრად შეისყიდიან. იყო დრო, იყო 8 თეთრი, 10 თეთრი, 12 თეთრი, ახლა 24 თეთრიდან დაიწყება. აქედან 10 თეთრი არის სახელმწიფო სუბსიდირება და წლებია ფერმერებისთვის დაზიანებული ვაშლის ჩაბარება პრობლემებთან არის დაკავშირებული. თუმცა წელს არასტანდარტული ვაშლის ყოველ კილოგრამზე მთავრობისგან დამატებით 10 თეთრს მიიღებენ. ტარიელ მუნჯიშვილი ამბობს, რომ თუ აქამდე გლეხები დაზიანებული ვაშლის გამო ზარალს ითვლიდნენ, სუბსიდირების შემდეგ გლეხის მოგება რამდენიმე 1000 ლარით გაიზრდება. ძველი ჯიშები ვისაც აქვს აი ეს ნაქარის ჩაბარება მათთვის უფრო უჭირს და ყველა ძველი ჯიშების მეპატრონე ბაღების მეპატრონებისთვის ძალიან ხელსაყრელია და აი ეს მადლობის მეტი არაფერი გვეთმის 150 ტონა ვაშსაკრეფამ და 1-20 ტონა მაინც არასტანდარტული იქნება როგორც გინდა მოუვარო ბაღსა მაინც არის ჭიანი და ხლიანი და სვივა და იმასაც თუ გამოვიყენებ და кайფასაც ჩავაბარებთ მაღაზე კარგი ჩვენ თუ გლეხებსაც თუ მეტი არის ფერმერებიც ვაშლის წარმოებასა და რეალიზაციაში ფერმერებს მხარდაჭერა მთავრობის მეთაურმა გამოუცხადა. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ სახელმწიფო გლეხებს არამხოლოდ მაღალი ხარისხის, არამედ არასტანდარტული ვაშლის უმაღლეს ფასად ჩაბარებაში დაეხმარება. სწორედ ამიტომ მათთვის სუბსიდირების პროგრამა ამოქმედდა. წელს ჩვენ ველოდებით 120,000 ტონა ვაშლს. ჩვენ წინაწლებშიც გაგიტებული გვაქვს სუბსიდირება და წელსაც ასევე გავაკეთებ სუბსიდირებას. გორის და ქარელის მუნიციპალიტეტებში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ზოგადად მოხსენებად ვაშლის წარმოებას და ამიტომ საჭირო არის ჩვენი ფერმერებისთვის წახალისება და მათი მხარდაჭერა რომ არც ერთი კილოგრამი არასტანდარტული ხასუსომ არასტანდარტული ვაშლი არ დარჩეს ჩაუბარებელი და ფერმერები მიიღებენ შესაბამის შემოსავალს და ახლა 20-მდე საწარმო იქნება ჩართული ამ პროგრამაში
საწარმო, რომელიც ფერმერებისგან ვაშლს არანაკლებ 24 თეთრად იყიდის, სუბსიდიის სახით სახელმწიფოსგან დამატებით 10 თეთრს მიიღებს. პროგრამის დეტალებზე სოფლის მეურნეობის მინისტრმა ისაუბრა. ოთარ შამუგიამ აღნიშნა, რომ ხვალიდან უწყება სპეციალურ შტაბს შექმნის, რომელიც გლეხებს 50,000 ტონა ვაშლის რეალიზებაში დაეხმარება. 40,000-დან 50,000 ტონამდე არასტანდარტული ვაშლის გადამუშავება მოგვიწევს. შეიქმნება შტაბი, რომელიც კოორდინაციას გაუწევს მთლიანად ამ პროცესს და რომელშიც ჩართული იქნებიან სოფლის განვითარების სააგენტოს თანამშრომლები, ასევე სამინისტროს სხვა შესაბამისი უწყებები, რათა მაქსიმალურად კოორდინირებულად იქნეს პროცესი წარმართული და თითოეულმა ფერმერმა შეძლოს რომ სრულად დააბინავოს თავისი მოსავალი. სუბსიდირების პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან 4 მილიონ ლარს გამოყოფს. ვაშლის მისაღებად 20-მდე საწარმო ემზადება. 2025 წლამდე 13000-მდე დევნილ ოჯახს საცხოვრებელი ფართები გადაეცემა, შესაბამისი განკარგულება მთავრობის ხდომაზე დამტკიცდა. 7000 ოჯახი მიიღებს ბინებს ახალაშენებულ კორპუსებში, ხოლო 6000 ოჯახი სოფლად სახლის პროგრამის ფარგლებში განსახლდება. ჩემი ახალი ცდილის პროგრამებში, რომელიც შეეხებოდა დევნილებისთვის სახლების მშენებლობას განმოდებით. ჩვენი ვალდებულებაა, რომ ჩვენს დევნილებს ღირსეული პირობები შევქმნათ მანამ სანამ ისინი არ დაბრუნებულან აფხაზეთში და სამაჩაბლოში. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა და მოვალეობა. და მოგეხსენებათ, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენ 1000-ობით დევნილ ოჯახს გადავეცით ბინები და საცხოვრებელი სახლები. დღევანდელი განკარგულება შეეხებოდა დაახლოებით 9 მილიარდი ლარის ტენდერების გამოცხადებას თბილისში, ზუგდიდში, ქუთაისში და 5000-მდე ბინა 250,000 კვადრატულ მეტრამდე. ჩვენ უკვე მიმდინარე კვირის განმავლობაში გამოვაცხადებთ ამ ტენდერებს და 2-3 წლის განმავლობაში ამ ბინებით ჩვენი დევნილების უზრუნველყოფას უკვე შევძლებთ. დღესვე მინისტრთა კაბინეტის ხდომაზე პრემიერმა მასშტაბურ პროექტზე ისაუბრა. მთავრობა 800 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციას გეგმავს. პროექტის საორიენტაციო ღირებულება დაახლოებით მილიარდი ლარია. პრემიერმა შესაბამის უწყებებს უკვე მისცა დავალება და მიმდინარეობს მუშაობა ბაღების ანალოგიურ პროექტზეც. წელს პირველად საქართველოში ევრობასკეტი გამართება. პრემიერ-მინისტრის განცხადებით პირველი სექტემბრისთვის უკვე ყველაფერი მზად არის. ირაკლი ღარიბაშვილმა კალათბურთის ნაკრებს წარმატება უსურვა. ევრობასკეტი გამართება წელს პირველად საქართველოში. ყველაფერი არის ამისთვის მზად. ჩვენ ვართ მზად, რომ ღირსეულად უმასპინოთ ევრობასკეტს. პირველ სექტემბერს გამართება პირველი თამაში. საქართველო ითამაშებს პირველ სექტემბერს და ჩვენ მინდა კიდევ ერთხელ უსურვოთ წარმატებები ჩვენ საამაყო კალათბურთის ნაკრებს. იმედის ორიგინალურმა პროექტმა მიმღერემ ბათუმისა და ქალაქის სტუმრებისთვის მარიამობას კონცერტი გამართა. ბათუმის მუსიკალურ ცენტრში შოუს პირველი სეზონის მონაწილეებმა ოჯახებთან ერთად მსმენელს ის სიმღერები შესთავაზეს, რომელსაც პროექტიდან მათი შესრულებით ჩვენი არხის მაყურებელი კარგად იცნობს. შემსრულებლებს შორის, რა თქმა უნდა, იყო ჩვენი ლევან ჯავახიშვილიც. ქართული სიმღერა როგორც ხელოვნება და როგორც ჩვენი ურთიერთობების საუკეთესო ტრადიციების დემონსტრატორი. მიმღერეს პირველი სეზონის მონაწილეებმა მარიამობას დაუვიწყარი მუსიკალური საღამო აჩუქეს ბათუმს. იმედის ორიგინალური პროექტი ზღვისპირა ქალაქის მუსიკალურ ცენტრში წარდგა იმ შემადგენლობით შესრულებული ნაწარმოებებით, რომელსაც მაყურებელი ჩვენი ეთერიდან იცნობს და უყვარს. ამ საოცარ დღეს მე ვფიქრობ, რომ ეს იყო არაჩვეულებრივი გადაწყვეტილება, რომ ჩვენი დიდი ოჯახი სწორედ მარიამობა დღეს შეკრებილიყავით აი ეს ერთად და აი ჩვენი დიდი სიყვარული, რაც დაგვიგროვდა ამ პროექტის განმავლობაში, გადაგვეცა ჩვენი მსმენელისთვის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს შევძელით. დიდი მადლობა ბათუმს, ბათუმელებს. ვფიქრობ, რომ ძალიან ისე თბილი საღამო გამოვიდა. კიდე მღერიან ჩვენი მეგობრები. პირველი სეზონი იყო, მართლაც ფურორი მოახდინა, ალბათ იმიტომ, რომ რაღაც ნერკეთილი გადაცემა იყო. მთელი ემოცია მოდიოდა დარბაზიდან, ისეთი, რომ განსაკუთრებულად შევასრულებთ, აი რა ვიცი, ტიტულმა ჩვენთანგანმა კი. და ძალიან დიდი სიტყვა მოდიოდა დარბაზიდან და ჩვენც ასევე ძალიან ემოციებით ვართ დამოხტელები და ძალიან ბედნიერი დღე იყო. დიდი პატივი იყო დღეს ბათუმში სიმღერა პირველად ქონდა ამის ბედნიერება, რომ ამ დარბაზში მიმღერა ამ ქალაქში.
დახვეწილ რეპერტუართან და უმაღლესი კლასის შემსრულებლებთან ერთად მიმღერე მაყურებელს თავი შოუს ფორმითად შეაყვარა, რომელიც არ ითვალისწინებს შეჯიბრს და მთლიანად სიმღერის სიყვარულზე აგებული. ეს განსაკუთრებული დამოკიდებულება პროექტის მიმართ ბათუმური კონცერტის ანშლაგითაც დამტკიცდა. Მადლობა პირველ რიგში ქათქათა ბათუმს მასპინძლობისთვის, მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა მონაწილეებს და რაც მთავარია, განწყობა იყოს საზეიმო და სადღესასწაულო. Ახალი სატელევიზიო სეზონიდან პროექტი ეთერში ახალი შემადგენლობით დაბრუნდება, რომელსაც ჯერ სიურპრიზად ვტოვებთ. თუმცა შოუს ყოფილი მონაწილეების თქმით, წინ ტრადიციულად თბილი და საინტერესო ეპიზოდები გველის. აუცილებლად გაგრძელდება ეს პროექტი. წარმატებებს ვუსურვებთ ჩვენს კოლეგებს, რომლებიც მეორე პროექტში მიიღებენ მონაწილეობას და ერთადაც ვიმღერებთ. ეს სიურპრიზებიც იქნება. მაგრამ ჩვენთვის ნამდვილად დაუვიწყარი იყო, იქნება ეს პროექტი ყოველთვის ჩვენი ცხოვრების რაღაცა ესე ჩაეწერება. ძალიან ლამაზ მოგონებას და დღევანდელი დღეც ერთ-ერთი ამ მოგონებათაგანი იქნება და ძალიან დიდი მადლობა ყველას. მიმღერეს შემქმნელები ახალი ოჯახების მონაწილეობით უფრო შთამბეჭდავ სანახაობას გვპირდებიან. ზოგიერთ ტურში სხვადასხვა თაობის და მუსიკალური მიმდინარეობის შემსრულებელთა გვერდით პირველი სეზონის მონაწილეებსაც ვიხილავთ. ქრონიკა დღეს ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.